ცენტრშია მთავარი ექვსზე მექეთი კვაჭანტირაძე ვარ. რა ხდება თუ არა ქართული ოცნების რუსული კანონი მკაცრი სანქციების ამოქმედების საფუძველი? საქართველოს ხელისუფლებამ უმწავესი გაფრთხილება და გზავნილები ოფიციალური ვაშინგტონისგან უკვე მიიღო. შეერთებული შტატები ღიად და კონკრეტულად ამბობს, რომ თუ რუსულ კანონს მიიღებენ, ამას რეაგირება და ქმედებები მოყვება. ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის პოზიცია დღეს ელჩმა დანიგანმაც გაახმოვანა. დიპლომატია ამბობს, რომ ოცნება საჯაროთაც და პირად საუბრებშიც უთხრეს, რომ რუსული კანონი საქართველოს ევროპულ გზას დააშორებს და რომ ამერიკის ამ პოზიციას ევროკავშირი, ევროსაბჭო, ნატო და ევროპარლამენტიც იზიარებს. ნინო სამყურაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენინა. Тех Америкის შეერთებული შტატების ელჩმა რობინ დანიგანმა დღეს ხაზგასმით თქვა ის, რომ თავარი ახლა დაისვას კითხვა, რომ რატომ არის, რომ საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორებს არავის არ მოწონს ეს კანონი, ყველა შეშფოთებას გამოთქვამს და რატომ მოწონს ეს კანონი მხოლოდ ოკუპანტებს. ეს იყო ის მთავარი გზავნილი, რომელიც ჰქონდა ელჩ დანიგანს. მან პირდაპირ ხაზგასმით თქვა, რომ ეს ყველაფერი საქართველოს გადაახოვინებს ევროპული გზიდან და თქვა ისიც, რომ ეს არ არის კანონი იმ ფარას ანალოგი ამერიკაში, რომელიც მოქმედებს და რაც ქართული ოცნება ძალიან ხშირად აპელირებს, არამედ ფარა მიმართული არის ლობისტურ საქმიანობაზე, რაც შეეხება იმ კანონმდებლობას, რომელიც წარდგენილი არის ახლა ქართული ოცნების მხრიდან. ეს ყველაფერი პირდაპირ მიმართული არის სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ და ელჩი დანიგანი ხაზს უსვამს იმასაც, რომ სწორედ ეს ის სამოქალაქო საზოგადოებაა, რომელიც საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესებაზე ასე დაუღალავად და ძალიან დიდი ხანი ამუშავებს. The United States has both publicly and privately შეერთებულმა შტატებმა როგორც საჯარო დასევე პირად საუბრებში საქართველოს მთავრობასთან გამოთქვა ღრმა შეშფოთება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. ჩვენ ვთვლით, რომ ეს კანონპროექტი საქართველოს ევროპული გზიდან გადაახვევინებს და ასევე ვთვლით, რომ ამას ექნება უარყოფითი გავლენა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებზე, რომლებიც ყოველდღიურად მუშაობენ იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება გააუმჯობესონ. და ეს არ არის მხოლოდ შეერთებული შტატების შეშფოთება. ევროკავშირი, ნატო, ევროპული საბჭო, ევროპარლამენტი, ავალი ევროპული ქვეყანა, გაერო ასევე გამოთქვამენ სერიოზულ შეშფოთებას ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და ისინიც ამბობენ, რომ ეს ნაბიჯი უარყოფითად აისახება საქართველოს ევროპისკენ მიმავალ გზაზე. შეერთებული შტატები უკვე 30 წელზე მეტია, რაც მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოს მთავრობებთან და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან, რათა ამ ქვეყანაში 6 მილიარდ დოლარზე მეტის დახმარების დანერგვა მოახდინოს. ჩვენმა დახმარება მაგალითად გააძლიერა საქართველოს თავდაცვის ძალები, გააძლიერა და აღჭურვა საქართველოს სანაპირო დაცვა, რათა საქართველომ დაიცვას თავისი სუვერენიტეტი და შეაკავოს შესაძლო აგრესია. ჩვენმა დახმარებამ ააშენა სკოლები და საავადმყოფოები, ჩვენ გადავამზადეთ ექიმები და მასწავლებლები. ჩვენმა დახმარებამ ააშენა დამოუკიდებელი საცხოვრებელი ცენტრები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის. ჩვენმა დახმარებამ მისცა მცირე მეწარმეებსა და ფერმერებს სესხები. ჩვენ გავხსენით სასწავლო ცენტრები ახალგაზრდა ქართველებისთვის. ამიტომ უნდა დავუსვათ თავს შეკითხვა, რომ თუ თქვენს დასავლელ მეგობრებსა და პარტნიორებს აქვთ სერიოზული შეშფოთება ამ კანონპროექტის გამო, ხოლო ოკუპანტები ამბობენ, რომ ეს კარგი კანონია, იქნება ამ კანონის მიღება მართლაც ცუდი იდეა იყოს. მინდა გითხრათ, რომ ეს კანონი არ არის იგივე, რაც ამერიკაში მოქმედი კანონი. ჩვენი კანონის სამიზნე არის არა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, არამედ ლობისტები, რომლებსაც ფულს უხდიან უცხოური მთავრობები, რათა მათ ამ მთავრობების ინტერესების ლობირება მოახდინონ. ასე რომ ეს აბსოლუტურად განსხვავებული კანონია. რობინ დანიგანის ამ განცხადებაში ქართულმა ოცნებამ დაინახა მხოლოდ ის ნაწერი, სადაც ელჩი საუბრობს ფარასთან დაკავშირებით, იმ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებს. სწორედ ამიტომ დღეს მართულმა პარტიამ საგანგებოდ გამოიყვანა თავიანთი რიგებიდან გურამ მაჭარაშვილი, რომელმაც გააკეთა ასეთი განცხადება, რომ თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ მოწონს ის, რომ არ წერია ის პუნქტები, რომელიც არის მოყვანილი ამერიკულ კანონმდებლობაში, ანუ ფარაში რაც წერია, ახლა ისინი მზად არიან, რომ გამართონ კონსულტაციები და ეს გარკვეული პუნქტები შეიტანონ იმ კანონპროექტში, რომელიც მათი მხრიდან არის მომზადებული და რომელიც უკვე საკანონმდებლო ორგანოში არის დარეგისტრირებული. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია ამბობს პირდაპირ, რომ სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ეს კიდევ ერთი გზავნილი არის საიმისოთ, რომ რუსულ კანონთან დაკავშირებით თვალის დახუჭვა არ მოხდება, რომ იქნება ადეკვატური პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით და ასევე ოპოზიცია ამბობს იმას, რომ შემთხვევით მინიშნება იმასთან დაკავშირებითაც არ კეთდება, რომ ამ ყველაფერს შესაძლოა მოყვას სანქციები ქართული ოცნების წევრების მიმართ. შეერთებული შტატების ელჩმა განაცხადა, რომ საქართველოს პარლამენტში გამჭვირვალობის შესახებ
კანონ პროექტი თურმე იმის გამო არ უნდა იყოს მიღებული, რომ ის განსხვავდება ამერიკაში მოქმედი ფარას კანონისგან. ეხლაც თუ შეერთებული შტატების ელჩი თვლის, რომ მხოლოდ ეს არის პრობლემა, განსხვავებაა პრობლემა და კაცრი მუხლები არ წერია ქართულ ვერციაში, რაც წერია ამერიკის კანონში, მე მექნება კონსულტაციები ჩემ კოლეგებთან და გამოვალ ინიციატივით, რომ დავამატოთ ის მკაცრი მუხლებიც, რომელიც დღეს მოქმედებს ამერიკაში და მერე ხო ერთ-ერთში დაემსგავსება ქართული ვერსია ამერიკულ ვერსიას და იმედია მერე პრობლემა აღარ ექნება შეერთებული შტატების ელჩს. ჩვენი დასავლელი მოკავშირეები ძალიან წყობრად ცდილობენ დაუპირისპირდნენ იმ რუსულ პროპაგანდას, რომელსაც რუსული ხელისუფლება ახორციელებს, როდესაც პარლამენტში დააბრუნა რუსული კანონი. ეს გზავნილები ქართულმა ხალხმა უნდა გაიგოს, როგორც ძალიან ნათელი დემონსტრირება იმის, რომ თუ ჩვენი საზოგადოების 90% ირჩევს ევროპულ მომავალს, რუსული ხელისუფლება უნდა დასრულდეს და შეიცვალოს იმ ხელისუფლებით, რომელიც ემსახურება ქართველი ხალხის დაკვეთას და ქართველი ხალხის ამოცანებს. ერთხელ ქართველი ხალხის ძალისხმევით ჩავარდნილი რუსული კანონის რეინიცირება არის მორიგი საბოტაჟი ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მომავლის. ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, მათ შორის ელჩები, ძალიან მკაფიოდ ისაუბრებენ ამ საფრთხეებზე, რომელიც რუსულ კანონს მოაქვს. ის მზადაა, როგორც ჩანს, რომ წავიდეს ყველაზე მძიმე დაპირისპირების გზით და ამის ახსნა ერთადერთია სხვაგვარად ის ვერ ახერხებს ძალაუფლების შენარჩუნებას. ყველა პარტნიორი არაურაზროვნად აფრთხილებს ქართულ ოცნებას, რას ნიშნავს რუსული კანონის დაბრუნება საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის. მათ ეს არ ესმით. როგორც ჩანს, ქართველმა ხალხმა უნდა გავაგებინოთ, რას ნიშნავს ეს. ამ კანონმდებლობის წარმომავლობაც, ამ კანონმდებლობის განვითარებაც, ამ კანონმდებლობის დამტკიცებაც და ის პოლიტიკური ძალაც, რომელიც ამ კანონმდებლობას დაამტკიცებს, რა თქმა უნდა, იქნება რუსული ავტორიტარიზმის გაგრძელება. ამიტომ შესაბამისად ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების მიმართ გაფრთხილებები, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არაერთხელ გააჟღერა და ეს გულისხმობდა მათ შორის პერსონალური პასუხისმგებლობების დაკისრებას, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რუსული კანონპროექტის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში დაიწყება ორშაბათს, იურიდიული კომიტეტის ხდომა არის უკვე ჩანიშნული და სწორედ აქ დაიწყებს ქართული ოცნება რუსული კანონპროექტის ხელმეორად გატანას საკანონმდებლო ორგანოში. მადლობა ნინო, ეს ნინო სამყურაშვილი იყო. პროტესტის ახალი ერთიანი ტალღა ქვეყანაში, რუსული გავლენების წინააღმდეგ საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები გამოდიან. არა რუსულ კანონს, პროტესტის ხმა ისმის ყველგან. მუსიკისა და დრამის თეატრის მსახიობებმა საკუთარი პოზიცია სპექტაკლის შემდეგ გამოხატეს, რასაც დარბაზში ოვაციები მოყვა. სოლიდარობას თავისუფლების მარშის მონაწილეებს უცხადებენ სპორტსმენები, სახელოვნებო და სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლები, სტუდენტები. ყველა დარწმუნებულია, რომ ამ კანონის მიღებით ქვეყანა ევროპულ მომავალს საბოლოოდ დაკარგავს. სოლიდარობა აქციის მონაწილეებს საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელმა გიორგი ქოჩორაშვილმაც გამოუცხადა, რომლის განცხადებაც თბილისის მერი განსაკუთრებით გააღიზიანა. კახა კალაძემ სპორტსმენის მამას დღეს ნაცი უწოდა. საშინელი საშიშროების წინაშე ვართ, სუყვება აბსოლუტურად. ის გამო ერთმა კაცმა რაღაცა კმაყოფილება ნახოს და მისმა ქვეშემოდომებმა მოუხევით ყველა ამ ყველა. არა რუსულ კანონს, ჯერ მარტო იმიტომ არის რუსული, რომ წარმოიდგინეთ, მთელი დასავლეთი ამერიკა ვინც უნდა მიგიღოს ევროკავშირში, თუ ჩვენ ეს გვინდა რომ მიგიღონ ევროკავშირში, ისინი გვეუბნებიან რომ ნუ მიიღებთ ამ კანონს, ეს შეგაფერხებთ,
წისვლისკენ, ხო? და მეორე მხარეს ვინ გვეუბნება, რომ მიიღეთ ეს რუსული კანონი არ არის პესკოვი, ხო? აი ჯერ მარტო ამიტომ არის ეს რუსული კანონი. ჯერ მარტო ამიტომ. მე დარწმუნებული ვარ, ქართულ ხალხს ექნება ამაზე რეაქცია და როგორც გუში ვიდექით, როგორც მარტის აქციებზე ვიდექით, ისევე დაუდგებით ხვალ ერთად. ეს არის უბრალოდ კომუნიზმის და სსრკ-ის ახალი ვერსია, რომელსაც პუტინი ლამობს, რომ შეკრას ისევ თავიდან, უნდათ რომ ისევ იქ შეგვაბრუნონ, საიდან ზლივს გამოუძვერით, ტანჯვით და წამებით. მაგრამ ეს კანონი გააკეთებს იმას, რომ მე ხვალ შეიძლება დამადანაშაულონ ერის და ბერის ღალატში და სხვა სახელმწიფოების სამსახურის სამსახურში ყოფნაში თუ ესპანურს ვასწავლი ბავშვებს. ახლა საზოგადოებამ უნდა გააკეთოს ის, რაც შეუძლია და ის, რაც არ შეუძლია. იმიტომ რომ კარგავთ მომავალს, საერთოდ მომავალს კარგავთ. საფრთხე არის ძალიან რეალური და ძალიან უკვე კარსმომდგარი, რომ ყველა ჩვენი მეგობარი, რომ ქვეყანა, რომელიც ამდენი წელი რეალურად ჩვენ რაღაცნაირად გვასაზრდოებდა და ამათი დახმარებით მართლა გვიდგა სული, გინდა კულტურაში, გინდა ეკონომიკაში, სოფლის მეურნეობაში, ყველა ჯანდაცვაში არ არსებობს სფერო, სადაც არ ყოფილიყოს ამათი დახმარება და ჩვენ ახლა ამ დახმარებას განათლებაში გაღებულ ამდენ თანხებს აი ამ ყველაფერს ვეძახით უცხოურ გავლენას, უცხოურ აგენტებს. ეს ნიშნავს, რომ ის ხალხი, ვინც ამ სფეროში არის დაკავებული ნებაყოფლობით, ამ იარლიხს არ მიიკერებენ, უნდა აორთქლდნენ, ხო, გამოდის, რომ აღარ უნდა იარსებონ და ეს ქვეყანა უნდა დარჩეთ აი ამ კორუპირებულ მაღალ ჩინოსნებს. რა გიკვირთ, რატო გაგიკვირდათ როინ ქოჩორაშვილის, ხო, ნაცია, ხო, ეხა რა არის ამაში ეხა პრობლემა, როინ ქოჩორაშვილი არის ნაცი, ხო, გახარიას პარტიის წარმომადგენელია, ხო, იცით, ეს ჩემზე უკეთესად, რატო გიკვირთ, ეს რა არის ამაში გასაკეთებელი? და ფეხბურთელი რომ ამბობს, მე მინდა ევროპაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვინდა ევროპა. თქვენ როგორ ფიქრობთ, მე არ მინდა ევროპა? კი, ევროპას არა რუსულ კანონს. საქართველოს მოქალაქეები რუსული გავლენების წინააღმდეგ ისევ ქუჩაში გადიან. სტუდენტები, პოლიტიკური ლიდერები, არასამთავრობო ორგანიზაციები, სამოქალაქო აქტივისტები და რიგითი მოქალაქეები ღიად ეუბნებიან ხელისუფლებას, რომ რუსული კანონის მიღებას და ქვეყნის გარუსების მცდელობას არც ამჯერად დაუშვებენ. ახალი აქცია გუშინ რუსთაველის გამზირზე თავისუფლების მარშზე დაანონსდა. ორშაბათს, 15 აპრილს, საკომიტეტო მოსმენის პარალელურად პარლამენტ აქცია გამართება იგივე მოწოდებით: არა რუსულ კანონს. სამწუხაროდ ამ ქვეყანაში მუდმივად გვიწევს აქციებით გამოხატვა პროტესტის, ხო, ჩვენ არ ცხოვრობთ ისეთ რეალობაში, სადაც საკითხები ისე უნდა წყდებოდეს, როგორც სახელმწიფოში წყდება, ხო, როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოებში წყდება. ჩვენი ერთადერთი მარტივი ამოცანა არის ის, რომ არ დაუშვათ რუსეთი საქართველოში არცერთ შემთხვევაში. ძალიან მარტივი განაცხადია რეალურად. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და საქართველოს ღირსეული მოქალაქეები ვეწინააღმდეგებით კანონს ნებისმიერი გზით, იქნება ეს კამპანიები თუ იქნება ეს აქციები. უკვე გამართა რამდენიმე აქცია. აუცილებლად გაგრძელდება მსგავსი აქციები, რადგანაც როგორც შაშანი ხილეთ, ეს არის ერთ-ერთი ენა, რომელიც ესმის ხელისუფლებას. შესაბამისად, აქციები გაგრძელდება განხილვებზეც, სხდომებზეც და მოსმენებზეც. შაშან შეპოტეს ხონა შედეგი. ერთწლიანი შედეგი რაც სამწუხაროა, თუმცა მაინც ქონდა. მუდმივი პროტესტი იქნება, ერთგვარი მესეჯი მთავრობასთან, რომ რაც არ უნდა ხშირად დაინიცირონ, რაც არ უნდა მოგვეთქვონ რაღაცები, რომ ეხა გავიწვიეთ, დაუყოვნებლივ თქვენი მოთხოვნა და ეხა ერთ წელში ისე რომ გამოვაქვთ, ეს რაღაცები არ გაჭრის რა. ეხა ახალი ტექნიკა აქვს, რომ ცალ-ცალკე რაღაც ცდილობენ, რომ ხალხი დაყონ, როგორც წინაზე იყო, ერთიან რომ მიიღეს უცხო კანონი და ხალხი რომ გამოვარდა, გონი ჭკუა ისწავლეს, უხედავად რო ვთქვათ, ეხა აპირებენ ამ ხალხის დაყოფას. მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ჩვენი კონსტიტუციით გამყარებული ნებისმიერი მეთოდი გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა გაუწიოთ აღნიშნული კანონ პროექტის მიღებას და საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში მოვიტანოთ რეალური ცვლილებები იმისთვის, რომ გავხდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები, რადგან ქართული უცხოება და ევროკავშირი ერთმანეთთან შეუთავსებელია და უკვე ეს ღია და ახლად გამოჩნდა მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებით.
Kartulechnebis Spartak TV dezinformatsiul plakatebs kucha kucha itsavs. Akhalgazrdebs ki vin Tbilisis propagandistuli banerebisagan atavisuflebs sitqverat upirispirdebian. Khmauri iqo dges Marjanishulze sadats soret aseti propagandistuli plakatebisagan territorias asuptavebden akhalgazdebi. Otsnebis chughuretis akhalgazduli ftis tsevrebi adgilze mividnen da kheli sheshlas tsades. Vingasca dezinformatsiuli da rusuli kanonis mkhardamjari banerebis gakuris nebartva კითხვას არ პასუხობენ. Თბილისის მერი კი ამტკიცებს, რომ მერიას ასეთი ნებართვა არ გაუწია. შეიხარ ფერაძის მეტისი. კი, შეიხარ ფერაძის მეტისი. შეიხარ რომელი ადამიანის ხარდამჭერი იცი? ეკლესიაში რუ ადის და ხატერთო საღებავს ასხავს. აი ეგ ხავ. მატრონა კი არა, წადი ისტორია წაიკითხე, 2-3 ყურის გახვრეტა წადი და ისქენი ისტორიის წიგნი წაიკითხე. 108 ხევაქ 1000 გაჩდება. შენან წავდი გუშინღამე, არ მენახე მაინც მეტროები დარბოდის. ქართული ეცრემის აქტივისტები, ვინც ეს ყველაფერი გუშინღამე გააკრეს, მოვიდნენ რომ თავიანთი ნაშრომი იდეაში დაიცვან, თავს დაგვესხან და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება აგვიკრძალონ და თავიანთ ვანდალურ აქტზე ეხლა ჩვენი გაშავება სადო რომ აი თურმე ვინ აფუჭებს და ვინ არის ქვეყნის წერი. უამრავია ასეთი პლაკატები, ბანერები, ამას რა თქმა უნდა თბილისის მერია ნებართვას არ გასცემს. როგორც კი გამოვლინდება ის კონკრეტული პირები, ვინც ჩაიდინა ეს გააკრა ეს ყველაფერი, შესაბამისად დაჯარიმებული იქნება. ნაციონალური მოძრაობის წევრი ლაშა ცანავა პროკურატურაში 15 წლის წინანდელ საქმეზე დაიბარა. საქმე ეხება 2009 წელს პოლიციის სამმართველოსთან მომხდარ ინციდენტს. ყოფილი პოლიციელი ერთხელ უკვე იმყოფებოდა გამოკითხვაზე 2015 წელს, როცა საქმის გამოძიება დაიწყო. რაში დაჭირდა ხელისუფლებას ამ საქმის გაცოცხლება და რა კითხვები აქვს გამოძიებას ლევან ხაბეიშვილის თანაშემწესთან? ქეთა ციცქიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ ქეთა. ერთკეთი ამ წუთებში შედის ლაშა ცანავა მთავარ პროკურატურაში ადვოკატთან ერთად. სულ რამდენიმე წუთში მას უკვე ოფიციალურად გააცნობენ ბრალის დადგენილებას, სწორედ ასე უთხრა პროკურორმა, როდესაც მას ტელეფონით დაუკავშირდნენ. საქმე ხება 2009 წლის 15 მაისს განვითარებულ მოვლენებს თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოსთან, თუმცა კონკრეტულად ბრალის ფორმულირება, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით უცნობია და როდესაც დატოვებენ ისინი პროკურატურას, ამის შემდეგ ეცოდინება უფრო ზუსტად. თუმცა ლაშა ცანავა თავად არ გამორიცხავს იმას, რომ შესაძლოა ბრალის წარდგენის შემდეგ პროკურატურაშივე დააკავონ, თუმცა ეს ჯერჯერობით რა თქმა უნდა უცნობია. სავარაუდოდ საქმე ხება უფლებამოსილების გადამეტებას 2009 წლის 15 მაისის საქმეზე. 15 წლის წინ მომხდარ ამბავზე, 2015 წელს დაიწყო ამ საქმეზე გამოძიება. მას შემდეგ მხოლოდ ერთხელ იყო ლაშა ცანავა გამოკითხვაზე მთავარ პროკურატურაში 2015 წელს და ამ წლების განმავლობაში მას არასდროს დაკავშირებიან პროკურატურიდან, არც გამოძიებიდან. ორი კვირის წინ იყო პირველი კომუნიკაცია და მან მოითხოვა, რომ მაგის მოსამართლესთან გამოეკითხათ ის, თუმცა ამის შემდეგ დაურეკეს დღეს და უთხრეს, რომ უკვე ბრალის გასაცნობა თუნდა მოსულიყო პროკურატურაში. ისიც რა თქმა უნდა ამ ყველაფერს უკავშირებს პოლიტიკურ მოვლენებს ლევან ხაბეიშვილის თანაშემწე და შესაბამისად ამბობს, რომ ხელისუფლება ამ გზით ცდილობს, რომ დააშინოს ოპონენტები, თუმცა ისინი ვერ გაექცევიან იმ მთავარ პრობლემას, რომელიც ქვეყანაშია და ასეთი ქმედებებით ვერ შეაშინებენ ოპონენტებს. დღეს დამირეკა გამომძიებელმა და პროკურორმა ორივე და დამიბარეს დაკითხვაზე. ბრალი უნდა გაგაცნო. ყველაზე დიდი მთავარი ოპოზიციური ძალის თავმჯდომარის თანაშემწეობა პარლამენტში. ეს ერთი და იმის მაგივრად ილაპარაკონ ქვეყანაში პრობლემებზე, რასაც ჩვენ ვეცვით, რომ ქვეყანაში არ იყოს პრობლემები, არ გაგვარუსონ და რუსული არ გახადონ ჩვენი ქვეყანა. იმის მაგივრად მიბარებენ რაღაც ისულებზე, არ ვიცი რაზე მიბარებენ. მე კი არა, საქართველოს პრეზიდენტი ყავთ დაჭერილი, მიხეილ სააკაშვილი ყავთ დაკავებული, რომელმაც ააშენა ეს ქვეყანა. 2015 წელს ვარ აღნიშნულ საქმეზე გამოკითხული, იმის მერე არ გახსენებიათ. კალენდარი ალბათ არ აქვს სამსახურში. 2019 წლის საქმეზე ჯერ 15-ში დამიბარეს და 2015 წლის მერე არც შემხმიანები არავინ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომის თანაშემწეს უკენებებ რალს, რადგან მათ არ აქვთ პასუხები არც გაზდილ ფასებზე, არც გაზდილ ემიგრაციაზე და აქედან გამომდინარე ისინი უყენებენ მებრძოლ ადამიანებს ბრალს და მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ 15 წლის განმავლობაში თუ რაიმე მტკიცებულება არსებობდა, აქამდე სად იყვნენ? ეს ყველაფერი არის პოლიტიკური და გადაწყვიტავენ როგორც პოლიტიკურად, მაგრამ არავის არ ეშინია.
აქ პროკურატურასთან შეკრებილი არიან ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და წევრები, რომლებმაც მედიასთან გააკეთეს ოთახნის წინ განცხადება, ისინიც რა თქმა უნდა ლაშა ცანავას პროკურატურაში დაბარებას და მისთვის ბრალის წარდგენას უკავშირებენ ოპონენტებზე ზეწოლას, დაშინებას და მუქარას. სხვა პასუხი მათ არ აქვთ იმ ქმედებაზე, რასაც ახლა ირაკლი შოთაძის უწყებიდან ხედავენ. როგორც ამბობენ ლაშა ცანავას მსგავსად, ამ ქმედებით ისინი ვერ შეაშინებენ ხელისუფლების ოპონენტებს და შესაბამისად ვერ გადაიტანენ მთავარი პრობლემებიდან ყურადღებას. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ახლა გაახსენდა მათთვისაც საქართველოს ხელისუფლებას 2009 წელს მომხდარი ამბავი და რომელზეც გამოძიება, როგორც ვთქვით, უკვე 2015 წელს დაიწყო. შესაბამისად 15 წლის წინანდელ საქმეზე, როგორც ჩანს, საქართველოს მთავარმა პროკურატურამ ახლა მოიძია მტკიცებულებები და ახლა გაახსენდა დამნაშავეების დასჯა. თავიდან ბოლომდე მოგონილია ხო ეს ამბავი, ვინმე გჯერათ ახლა რომ 2009 წელს რაღაცა მოხდა, 2024 წელია კალენდარზე, 15 წელსო გამოკითხეს როგორც მოწმის სახით, იმის მერე კიდე 9 წელი გავიდა, რა სიგიჟეა გესმის, მათ არ უნდათ პრობლემებზე საუბარი, ყველაფერს ველოდები ამათგან, არ ვიცი ხო ალ ნებისმიერ ჩვენთაგანი რომ დააკავონ რა, ვინმე არ ელოდება გონიათ, ჩვენ მზად ვართ იმ ბრძოლისთვის, რომელიც ქართველი ხალხი აუცილებლად გამარჯვებული გამოვა, გამორიცხულია ასე მშვიდად, ასე წყნარად დარწმუნებული ვარ რომ ამ საქმეს მივიყვანთ გამარჯვებამდე. ეს არის ხელისუფლების პასუხი. ჩვენ ველაპარაკებით გაზრდილ ფასებზე, ისინი დაკავებულები არიან პოლიტიკური დევნით. ჩვენ მესაუბრობთ უმუშევრობაზე, სიღარიბეზე, დაბალ პენსიაზე, დამას შემოსავლებზე, ხალხი რო ქვეყნა გარბის. სხვა პასუხი მათ არ გააჩნიათ გარდა იმისა, რომ ჩვენ თავიანთი ჭკუი დააშინონ ოპოზიცია და ოპოზიციონერი წევრები, მაგრამ ეს არ მოხდება. ხელისუფლებას აქ დარჩენილი ძალიან ცოტა დრო. აი სულ რამდენიმე წამის წინ უკვე შევიდა ლაშა ცანავა ადვოკატთან ერთად მთავარ პროკურატურაში. სავარაუდოდ თუ მხოლოდ ბრალის წარდგენის პროცედურაა, მალე უნდა დასრულდეს ეს პროცედურა და სულ ცოტა ხანში გვეცოდინება უკვე კონკრეტულად რა მუხლით გააცნეს, წარუდგინეს მას ბრალი 2009 წლის 15 მაისის საქმეზე და დააკავებენ თუ არა მას პროკურატურაში, თუ მისცემენ შესაძლებლობას, რომ დატოვოს საგამოძიებო უწყება და ამის შემდეგ აგდოდეს უკვე სასამართლოში ამ საქმის წარმოება. მადლობა ქეთა. ეს ქეთა ციცქიშვილი იყო. დავრცელდება საფეხბურთო კლუბ ლოკომოტივის განცხადება. კლუბის საკუთარ ოფიციალურ გვერდზე საქართველოსა და ევროკავშირის დროშების ფოტოს აქვეყნებს წარწერით საქართველოს მომავალი ევროპაშია. ლოკომოტივი ზესტაფონის შემდეგ მეორე გავლენიანი ქართული კლუბია, რომელიც რუსული კანონის გარშემო არსებულ სახალხო მღელვარებას გამოეხმაურა და საკუთარი პოზიცია გამოხატა. მესამე სექტორი სანქცირებულ მოსამართლეთა სავარაუდო დანაშაულებრივ საქმიანობაზე გამოძიების დაწყებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ მოსამართლეების სანქცირებიდან ერთი წლის შემდეგაც მთავრობა მათ დაცვას განაგრძობს, რაც საქართველოს ევროპულ ოჯახში გაწევრიანებას ხელს უშლის. მესამე სექტორში სასამართლო სისტემაში სავარაუდო ნეპოტიზმსა და მოსამართლეთა კეთილსინდისიერების შემოწმების აუცილებლობაზე ამახვილებენ ყურადღებას. ისინი ხელისუფლებას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ნინა მაჩაბელი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს. გისმენ ნინა. ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად უკვე წლებია საუბრობენ, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს კლანი და რომელიც სასამართლოს მართავს ყველა დონეზე. მიუხედავად ამისა, ისინი აქტიურად საუბრობენ იმაზე, რომ არიან ეს ადამიანები კლანის წევრები, ჩართულები კორუფციაში, რის გამოც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ზუსტად ერთი წლის წინ ისინი დაასანქცირა და სავიზო რეჟიმი დაუწესა. ამის მიუხედავად ქართული საგამოძიებო სამსახურები არ იწყებენ მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივ დევნას და სწორედ აქედან გამომდინარე ახლა არასამთავრობო ორგანიზაციები მოითხოვენ ქართული ოცნებისგან, მართველი პარტიისგან, რომ მათ წინააღმდეგ დაიწყოს საგამოძიებო მოქმედებები და გაეცეს ყველა კითხვას პასუხი. ასევე ისინი ამბობენ, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს ნეპოტიზმი, რის გამოც ნათესავები არიან სასამართლოში დასაქმებულები საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე. იმისათვის, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცეს, საჭიროა კეთილსინდისიერების ტესტის ამოქმედება სასამართლო სისტემაში. ამას ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციები და პრინციპში ამას მოუწოდებენ საერთაშორისო პარტნიორები მართულ პარტიას. არაერთი შემთხვევაა, როდესაც სიძე და ცოლის ძმა, როგორც მაგალითად შენგელია და თელდაძე, ან ქვისლები, როგორც მაგალითად გოგოხია და ნადარაია, არიან ერთნი უზენაეს სასამართლოს ან სასამართლო სისტემაში დასაქმებული სხვა მოსამართლეები, ან იუსტიციის საბჭოს წევრები,
nepotizmi, ასე თქვათ, ფინანსურ დეკლარაციებში არასწორი მონაცემების შეტანა, ეს არის ძალიან გავრცელებული რამ მოსამართლეთა შორის და განსაკუთრებით კლანის ლიდერებს შორის. მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი აშკარად საჭიროებდა იმას, რომ ქვეყანას დაეწყო გამოძიება, პროკურატურას შეესწავლა რეალურად რა კორუფციული საკითხები შეიძლება იყოს ამ ადამიანებთან დაკავშირებული, გამოძიება მაინც არ ჩატარებულა და არანაირი შესწავლა სახელმწიფოში არ მომხდარა. არც საგამოძიება კომისია შეიქმნა გასულ წელს, რომელზეც იყო ინტენსიურად საუბარი. ამდენად ეს არის აშკარა, რომ ხელისუფლებას არ სურს შეისწავლოს რეალურად რა სიტუაცია სასამართლო სისტემაში კორუფციასთან დაკავშირებით და მთავარი ისინი უხცხადებენ მხარდაჭერას აი ამ უმოქმედობით მოსამართლებს. კეთილსინდისიერების ტესტის ჩაბარება მხოლოდ რამდენიმე მოსამართლემ თქვა, რომ თანახმა ამ ტესტის ჩაბარებაზე. აბსოლუტური უმრავლესობა კი მოსამართლეების, მათ შორის უზენაეს სასამართლოში დასაქმებული მოსამართლეები, უვადო მოსამართლეები უარს აცხადებენ ამ ტესტის ჩაბარებაზე. მათ მხარს კი უჭერს მმართველი პარტია ქართული ოცნება, ხელისუფლების ოპონენტები, არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო პარტნიორები კი მოუწოდებენ ქართულ ოცნებას, რომ დაუყოვნებლივ ამოქმედდეს კეთილსინდისიერების ტესტი სასამართლო სისტემაში, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცეს. მადლობა ნინა, ეს ნინა მაჩაბელი იყო. ონკოპაციენტები ჯანდაცვის ახალ მინისტრს სიტყვერ შეურაცხყოფაში ადანაშაულებენ. შეხვედრა პაციენტებსა და მიხეილ სარჯელაძეს შორის გუშინ გაიმართა. ადამიანების სიცოცხლისთვის აუცილებელ მედიკამენტებსა და მკურნალობაზე დაწესებული ლიმიტის გაუქმებას ითხოვენ. კითხვებზე პასუხის ნაცვლად მინისტრი ონკოპაციენტებს დაუპირისპირდა და ყვირილის ფონზე სთხოვდა, რომ მისი კრიტიკა მედიაში შეეწყვიტათ. რა შედეგი დასრულდა ხმაურიანის შეხვედრა, რით უპასუხა სარჯელაძე პაციენტების მოთხოვნას? ნინო ჟიჟიაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, გისმენინო. კეთი, მომხდართან დაკავშირებით განცხადება სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. ჯანდაცვის მინისტრმა მიხეილ სარჯელაძემ საგანგებო ბრიფინგი გამართა ჯანდაცვის სამინისტროში, სწორედ იმისთვის, რომ ონკოპაციენტების ბრალდებებისთვის ეპასუხა. ეს შეხვედრა ჯანდაცვის სამინისტროში გუშინ გაიმართა. მიხეილ სარჯელაძეს ხვდებოდნენ ონკოპაციენტები. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ონკოპაციენტები ყვებოდნენ, რომ მინისტრი მათ სიტყვიერად დაუპირისპირდა, უფრო კონკრეტულად კი მიხეილ სარჯელაძე მათ უყვირა, არადა ამ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ უმძიმესი დიაგნოზის მქონე პაციენტები, რომლებსაც სასწრაფოდ ჭირდებათ მედიკამენტები, რომლებსაც ვერ იღებენ. მინისტრის პოზიცია იყო ის, რომ მას აღიზიანებდა ამ ადამიანების აქტიურობა მედიაში, აღიზიანებდა, რომ ისინი ქუჩაში გამოხატავდნენ პროტესტს და ასე ითხოვდნენ მათთვის სასიცოცხლოდ აუცილებელ სერვისებსა და მედიკამენტებს. დღეს მიხეილ სარჯელაძემ გამართა ბრიფინგი ამ თემასთან დაკავშირებით. როგორც გითხარით, მინისტრი უარყოფს ამ გავრცელებულ ინფორმაციას. ის ამბობს, რომ მსგავსი საუბრის საბაბი მას არასდროს არავისთვის არ მიუცია, მით უმეტეს პაციენტებისთვის, და ღია კარის მტრევა ამ შემთხვევაში საჭირო არ არის. ბატონმა მიხეილმა თავი ვერ შეიკავა იმის გამო, რომ თქვენ მაკრიტიკებთ ტელევიზიებთანო, ამბობთ, რომ მიხეილ სარჯელაძე არაფერს არ აკეთებსო და ხმას აუწია ონკოპაციენტებთან. კონკრეტული თარიღი თუ როდის მოხდება ეს ცვლილებები, როდის გვექნება ჩვენ პირობები გაუმჯობესებული, ამაზე საერთოდ არაფერი არ უთქვამს. და მისმა აგრესიულმა დამოკიდებულებამ ჩვენ დაგვარწმუნა იმაში, რომ მხოლოდ პროტესტის დროს არის ეს ადამიანი მობიერი, დანარჩენ შემთხვევაში ის ცდილობს ჩვენ გაჩუმებას აგრესიით და ყვირილით. თქვენიო, თემა არ უნდა იყოს პოპულარულიო და რომ კითხე რატო არ უნდა იყოს პოპულარული, რომ ყველა ნიუსებშიო თქვენი სახეებიო, თქვენ საუბრობთო და თანო მლანძღავთო. პროტესტი აწუხებს ამ ადამიანს და ზოგადად ქვეყანასაც აწუხებს, და ასე ვფიქრობ, ერთ დღეს ხო არ გავწყდეთ ყველა ონკოპაციენტი, რომ შვიდად იმუშაონ ამათმა და რაზე უნდა იმუშაონ, თუ ჩემს უფლებებს არ დაიცავენ, ჩემ ჯანმრთელობაზე არ იზრუნებენ, რისთვის მჭირდება მაშინ ჯანდაცვის მინისტრი და რაში ვუხდი მას მე? იმ ხელა ხელფას და მის ბიუროკრატიას კიდე რაში ვუხდი ხელფას? და ყველაზე ცუდი რა არის? მე ჯანდაცვის სისტემის თანამშრომელი ვარ. მე არ ვიცი ხო ხვალ რა მელოდება. მე მესმის, რომ შესაძლებელია ჯანდაცვის ბიუჯეტი უკიდეგანო არ იყოს, მაგრამ მინიმუმ ხო შესაძლებელია ემპათია გამოიჩინოს სისტემამ, ემპათია გამოიჩინოს მინისტრმა და დაინტერესდეს მწვავედ გადასაჭრელი პრობლემებით, რომელიც დღეს და ხვალ არის მოსაგვარებელი და ვერანაირად ვერ მოითმეს თვეების მანძილზე. იმ სამინისტროს პერიოდშიც იყო ძალიან არეული და ქაოტური მდგომარეობა და ახლა კიდე უარესი სიტუაცია, საერთოდ ვერ ერკვევიან რა ხდება ფარმა ბიზნესთან მიმართებაში, ამ წამლებთან მიმართებაში, რომელიც ამ ონკოპაციენტებს ეკუთვნით, და ზოგადად პროცესის მართვასთან მიმართებაში. არც ერთ პაციენტთან კომუნიკაციის და მიმართვის ფორმა
არასდროს შემშლია და არც შემეშლება არც ამიერიდან. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ ეს არის არც სოფხედველობით და არც ჩემი ქცევით ამის საპირისპიროს თქმის მიზეზი არავისთვის მიმიცია არასდროს. არ არის საჭირო ღია კარის მტრევა, საჭიროება ან პეტიციისა, ან გარკვეული აქციების ჩატარებისა და ასე შემდეგ, ობიექტურად სამინისტროსა და პაციენტ შორის ურთიერთობაში ობიექტურად არ იარსებებს. ონკოპაციენტების პოზიცია არის ძალიან მკაფიო, როგორც ისინი ამბობენ, მათ უბრალოდ არ აქვთ დამატებითი დრო, რომ ეს დრო მისცენ ჯანდაცვის მინისტრს და ელოდონ, როდის დაიწყებს ის მათ პრობლემებზე მუშაობას, რადგან ეს მედიკამენტები და სერვისები მათ ახლა სასიცოცხლოდ სჭირდებათ. უკვე ორი თვეა ისინი უწყვეტ პროტესტს მიმართავენ და აპირებენ ამ პროტესტის გაგრძელებას, მიუხედავად იმისა, რომ ახალ ჯანდაცვის მინისტრს ეს არ მოსწონს და როგორც ონკოპაციენტები გვიყვებიან, მათ პირადად ირაკლი კობახიძისგან მიიღეს დაპირება, რომ მიხეილ სარჯოლაძე ამ პრობლემებს გადაჭრიდა და ამისად ახლა ისინი პასუხისმგებლობას სწორედ ჯანდაცვის მინისტრს აკისრებენ. მადლობა, ნინო ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზუგდიდის საკრებულოს ხდომა დღეს კიდევ ერთხელ ჩაიშალა, მიზეზი ისევ ქორუმის არარსებობა გახდა. მართული ძალა საკრებულოს თავმჯდომარის, მისი მოადგილეების და კომისიის ხელმძღვანელების გადადგომას ითხოვს. ოცნებამ საკრებულოს სპეციალური განცხადებითაც მიმართა. ფრაქცია ახალის წევრები კი ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას გარიგებაში ზდებენ ბრალს. ზუგდიდის საკრებულოში უკვე რამდენიმე დღეა ხდომას ნაციონალური მოძრაობისა და ოცნების წევრები არ ესწრებიან. ახალში ამბობენ, რომ ეს მას შემდეგ ხდება, რაც საკრებულოში ახალი ფრაქცია ოფიციალურად დარეგისტრირდა. ერთ-ერთი საკრებულო არის ზუგდიდის სამი საკრებულოდან საქართველოში, სადაც თანამდებობებს იკავებენ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. ეს არის ნაციონალური მოძრაობა, ეს არის გახარია საქართველოსის და ეს არის უკვე ზუგდიდში შემდგარი პარტია ახალი ფრაქცია. ნაცები კოცებთან ერთად ემზადებიან, რომ ზუგდიდში აღარ იყოს ოპოზიციური საკრებულო და სავარაუდოდ ან ნაცები და კოცები გადაინაწილებენ ერთად, ასეთი დასკვნის გაკეთება შეიძლება, ან მხოლოდ კოცებს მისცემენ ხმას ნაცები. სხვა ლოგიკური ანგარიში აქ არ ჯდება. ეს არის მიზანმიმართული რაღაც სინქრონში მოქმედება, რომელიც ემსახურება იმას, რომ ხალხის დაკვეთა, რომ ზუგდიდში იყოს ოპოზიციური საკრებულოს ჩაიშალოს, ანუ თანამდებობის პირებზე დღეს შემოვიდა განცხადება გადაყენების შესახებ, ანუ იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყეს. ზე შემოიტანეს განცხადება ქართულმა ოცნებამ, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ ალბათ გარკვეული შეთანხმება აქვთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ არანაირად არ ყოფნით ხმები. ჩვენი ყოფილი თანაკუნდელები საბოტაჟს გვიცხადებენ, სხდომებზე არ ესწრებიან. არ ვიცი, უნდა გააკეთონ რაღაცა განცხადება ესეთ გაურკვევლობაში, რომ არ ვიყოთ, იმიტომ ან არიან ქოცების ალიანსში და ოპოზიციურ საკრებულოს პირდაპირ ხელში აბარებენ ქოცებს, ან კიდე გადადგან ნაბიჯი. საკრებულოს ხდომას არ ესწრება ფრაქცია ქართული ოცნება და ასევე არ ესწრება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დეპუტატები. ჩემთვის გაუგებარია თუ რას ემსახურება ეს მათი კონკრეტული გადაწყვეტილება და ცალსახად და ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ისინი პირდაპირ ბოიკოტს უცხადებენ საკრებულოს. შეეხება მათ დღევანდელ ინიციატივას პოლიტიკური თანამდებობის პირების თანამდებობიდან გადაყენებასთან დაკავშირებით. ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ეს არის ერთ-ერთი მორიგი თაღლითური პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გარიგება ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის. საპარლამენტო ოპოზიცია ირაკლი ღარიბაშვილის ქონების კანონიერების შესწავლას ითხოვს. საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით დეპუტატებმა ხელმოწერები უკვე შეაგროვეს. პოლიტიკოსები ამბობენ, რომ შესაძლო კორუფციასთან დაკავშირებით ყველაზე მეტი კითხვა სწორედ ყოფილ პრემიერთან აქვთ. ოპოზიციის თქმით, ახლა ჯერი ოცნებაზეა, რამდენად შეუძლიათ რეალურ პრობლემებს დაუთმონ დრო და საპარლამენტო სივრცე. ირაკლი ღარიბაშვილი არის დღევანდელი ხელისუფლების კორუმპირებულობის სიმბოლო, სახე უკანონობის, თვითნებობის და ხალხის თანხების მითვისების. საქართველოს პარლამენტში ნაცვლად იმისა, რომ საუბრობდეთ იმაზე, რაც აწუხებს ხალხს, კორუფციაზე, თუ რა საიდან მოიპოვა ღარიბაშვილმა და მისმა ოჯახმა ამხელა ქონება, როგორ გამდიდრდა ეს ხალხი, ეს ადამიანები ხალხის ხარჯზე, როგორ აფრენენ საკუთარ შვილებს უცხოეთში, რა ხარჯებით ცხოვრობს მათი შვილი ფილადელფიაში და ასე შემდეგ. ეს მონაცემები საქართველოს მოსახლეობისთვის არის აბსოლუტურად უცნობი. დღემდე გაუმჭვირვალეა ირაკლი ღარიბაშვილის დროინდელი სამთავრობო განკარგულებები. მიუხედავად მოთხოვნისა, ქართულმა ოცნებამ, რა თქმა უნდა,
უნდა გასცეს კითხვებზე პასუხი, რატომ არის მთავრობის განკარგულებები წლების მანძილზე დაფარული ხალხისთვის, როდესაც საუბარია სახელმწიფო ქონებაზე, როდესაც საუბარი არის ბიუჯეტით გადახდილ ქონებაზე და რატომ არის ის რომ ქართული ოცნება ეწინააღმდეგებოდა მათ შორის მოსამართლეების კეთილს ინდისერების საგამოძიებო კომისიას პარლამენტში. ამერიკის ელჩი დღეს ხაშურ სტუმრობდა. რობინ დანიგანი ამერიკის კუთხეს ეწვია და მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. ელჩი ახალგაზრდებს შეხვდა, მათ კითხვებს უპასუხა საქართველოსა და ამერიკის ურთიერთობების შესახებ. შეხვედრას პროგრამა ექსესის სტუდენტებიც ესწრებოდნენ. ამ პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდები ამერიკის კუთხეში ინგლისურ ენას სწავლობენ. ხაშურში ამერიკის კუთხემ 20 წლის წინ დაიწყო ფუნქციონირება, მას შემდეგ მუნიციპალიტეტში არაერთი მნიშვნელოვანი პროგრამა განხორციელდა. Exhilarating meeting. ზუსტად ახლა გამოვედი ამაღელვებელი შეხვედრიდან, სადაც შევხვდი დაახლოებით 20-30 მოსწავლეს, რომლებმაც ინგლისური ენა შეისწავლეს ან დახვეწეს ამერიკულ ცენტრში. ეს არის ერთ-ერთი იმ მრავალრიცხოვან ცენტრებს შორის, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით შეიქმნა მთელ საქართველოში. ყოველთვის, როდესაც ასეთ ახალგაზრდებს ხვდები, მომავლის იმედი მიჩნდება. ისინი ნამდვილად არიან საქართველოს მომავალი. ეს კუთხე აძლევს ბავშვებს იმის შესაძლებლობას, რომ კონდეთ ისეთი სივრცე, სადაც ისინი გამოხატავენ საკუთარ აზრს თავისუფლად. ამავდროულად ეს სივრცე აძლევთ მათ იმის უნარს, რომ საკუთარი შესაძლებლობები გაიტანონ უფრო ისეთ სივრცეებში, როგორიც არის სკოლის შესაძლებლობებს, ასე ვთქვით, ეს კუთხე გაკოცად ცდება. ახალგაზრდები ჩართულები არიან სხვადასხვა პროგრამაში, ცნობიერდებიან, ურთიერთობებს სწავლობენ, თვითონ წარმოაჩენენ პროექტებს, ამუშავებენ ავისუფალი შემეცნებითი მიდგომები, ლოგიკა, ყველაფერი ეს ჩვენ გვარწმუნებს იმაში, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა, რომ ეს კუთხე არსებობს. ჩინეთსა და საქართველოს შორის უვიზო მიმოსვლის შეთანხმებას ხელი დღეს ოფიციალურად მოეწერა. დოკუმენტს ხელი საგარეო საქმეთა მინისტრმა და ჩინეთის ელჩმა საქართველოში მოაწერეს. დარჩაშვილი ამბობს, რომ რუსეთის მოკავშირე ჩინეთთან უვიზო მიმოსვლა ორი ქვეყნის კავშირს კიდევ უფრო გააღრმავებს და ხელშეუწყობს ეკონომიკურ და პარტნიორულ ურთიერთობებს. როდის ამოქმედება უვიზო მიმოსვლა, ზუსტი თარიღი უცნობია. გადაიდგა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ხელი მოეწერა შეთანხმებას საქართველოს მთავრობასა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობას შორის, რომელიც ამოქმედების შემდეგ შესაძლებლობას მისცემს საქართველოს მოქალაქეებს უვიზოდ იმოგზაურონ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში და დახვონ ქვეყანაში ერთჯერადად 30 დღე. ორმხრივი უვიზო რეჟიმის არსებობა მნიშვნელოვან გარემოებას წარმოადგენს ხალხთა შორის მეგობრობის გაღრმავებისა და ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების განვითარება გაღრმავების თვალსაზრისით. ცოტა ხანში ქართველები და ჩინელები ერთმანეთთან თავისუფლად იმგზავრებენ, რაც ხელს შეუწყობს უკეთეს ურთიერთობებს ორ ქვეყანას შორის. ეს შეთანხმება ასევე არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ ერთი მიღწევა. ეს ურთიერთობა ორივე მხარის ის მომგებიანი იქნება, რადგან ორივე ქვეყნის განვითარებას ემსახურება. გასულ წელს ქართულმა მხარემ შემოგთავაზა ცალმხრივი უვიზო რეჟიმი ჩინელი ტურისტებისთვის. ეს შეთანხმება კი უფრო ყოვლისმომცველია, რადგან მოიცავს არა მხოლოდ ტურიზმს, არამედ ასევე ბიზნესსა და სხვა სფეროებს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.